ეს იყო ჩვენთვის ყველაზე დიდი სიხარული, რომ მოდიოდა ეგ პერიოდი, შეგვეძლო ტყეში წავსულიყავით და მოგვეტანა სოკო. და რაღაც განსაკუთრებული გემო ქონდა, მახსოვს ის გემო. არ დამავიწყდება არასოდეს. რომელი სოკო იყო? იმერეთში უფრო ის არის, რა ქვია, გზაზე რო ყიდიან ხოლმე, რა ქვია იმ სოკო? იყვი. აჭარა შეიძლება არ იქნება. იქ პიმპილი არის ესეთი, წარეა. ჯერ წყალში უნდა რაღაცა იყოს რაც გარკვეული დროით. სჭირდება იწმინდება კარგად. რაც გარეკანი უნდა ააცალო, მერე წყალში. მოკლედ კულინარიაზე გადავედით. სიმჟავე და ალბათ სიმწარე და გამოვიდეს და მერე რაღაც ხორცივით გემრიელი გამოდის. მომშინდა. მჭადა სოკო. ო, მჭადა სოკო როგორ მიყვარს. მჭადას ჩვენ იქ პირდაპირ მივირთმევდით. კი, ჩვენ სუნამში მოწყვიტე ჭამე. ჩვენც ვჭამდით ხოლმე. არც გარეთ სხვა არაფერი პირდაპირ ვჭამდით ხოლმე.